ჩრდილო ატლანტიკური ალიანსის გენერალური მდივანი ერთდღიანი ოფიციალური ვიზიტით სტუმრობდა თბილისს. ბოლოს იენს სტოლტენბერგი საქართველოში 2019 წელს იმყოფებოდა. ახლა კი პირველი სამხრეთ კავკასიის ტურნეს ფარგლებში ჩამოვიდა. ნატო-ს გენმდივანმა პირველი შეხვედრა სახელმწიფო კანცელარიაში პრემიერთან, საგარეო და თავდაცვის მინისტრებთან გამართა. ერთობლივ ბრიფინგზე იენს სტოლტენბერგმა გაიმეორა, რომ ნატო გადაჭრით უჭერს მხარს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას და რამდენიმე მნიშვნელოვანი გზავნილიც გააჟღერა. It is important that Georgia continues to strengthen domestic reforms. მნიშვნელოვანია, რომ საქართველომ გააგრძელოს ადგილობრივი რეფორმების, დემოკრატიული ღირებულებებისა და სამართლის უზენაესობის გაძლიერება, მათ შორის მიმდინარე წლის ოქტომბერში თავისუფალი და სამართლიანი საპარლამენტო არჩევნების ორგანიზებით. Georgia is facing complex security challenges. საქართველოს გამოწვევად რჩება უსაფრთხოების რთული პრობლემები. რუსეთი ავლენს იმპერიალისტულ ამბიციებს და უკრაინაში საომარველზე სიტუაცია ისევ რთულია. ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ გავაგრძელოთ და გავაძლიეროთ ჩვენი მხარდაჭერა. ნატოს მოკავშირეები 99% მხარდაჭერას უწევენ უკრაინას სამხედრო თვალსაზრისით და პარტნიორები ძალიან მნიშვნელოვან როლს თამაშობენ. At our meeting we also addressed security in the Black Sea. ჩვენ შეხვედრაზე ვისაუბრეთ შავი ზღვის უსაფრთხოებაზე, რომელიც მნიშვნელოვანია როგორც საქართველოსთვის, ისე ნატოსთვის. ჩვენი დახმარებით უკრაინა უკუაგდებს, აზიანებს და ანადგურებს რუსეთის შავი ზღვის ფლოტს. უკრაინის წარმატება მარცვლეულის ექსპორტის მარშრუტების გახსნის საშუალება მისცა, რაც სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია. პრემიერმა ირაკლი კობახიძე მოკლე გამოსვლაში დიპლომატიურად აღნიშნა, რომ ჩრდილოატლანტიკური ალიანსი მნიშვნელოვან როლს ასრულებდა და ასრულებს საქართველოს თავდაცვითი შესაძლებლობების განვითარებაში. რამდენად არის ეს განცხადება თანხმედრაში კობახიძის ადრინდელ განცხადებებთან, რომ თითქოს დასავლეთ საქართველოს ომში ჩათრევა სურს? ეს კითხვა ამჯერად უპასუხოდ დარჩა. დღეს ჩვენ კიდევ ერთხელ განვიხილეთ ნატო საქართველოს თანამშრომლობის საკითხები და ასევე ჩვენი ინტეგრაციის პროცესი. მინდა ვისარგებლო შემთხვევით და განსაკუთრებული მადლობა გამოხატო ნატოს და პირადად გენერალური მდივნის მიმართ საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის მხარდაჭერისთვის. ასევე ძალიან ვაფასებთ გენერალური მდივნის როლ და სამართლიან განცხადებებს საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით. თბილისის დატოვებამდე ნატოს გენერალური მდივანი ორბელიანების სასახლეში პრეზიდენტ ზურაბიშვილს შეხვდა. პრეზიდენტი გენერალურ მდივანს ოკუპირებულ აფხაზეთში, ოჩამჩირის პორტში რუსი ოკუპანტების სამხედრო საზღვაო ბაზის მოწყობასა და რუსეთის მიერ სოხუმის აეროპორტის უკანონო რეაბილიტაციაზე ესაუბრა. სტოლტენბერგმა დაგმო ოკუპირებულ მიწებზე რუსეთის პრეზიდენტის არჩევნების გამართვის მორიგი ფაქტი. ექსპერტების შეფასებით, სტოლტენბერგის გზავნილებმაც დაადასტურა, რომ ევროატლანტიკური ინტეგრაციის დასაჩქარებლად საქართველოს სწრაფი და ფუნდამენტური რეფორმები შეიძლება, როგორც შიდა დემოკრატიის გამტკიცების, ისე თავდაცვის და უსაფრთხოების კუთხით. ამ მიზნებისთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია თავდაცვის ხარჯების გაზრდა და შეიარაღების მოდერნიზაცია, რაც წლები არ მომხდარა. საქართველომ რა შეიძლება გააკეთოს იმისათვის, რომ ევროატლანტიკური ინტეგრაციის პროცესი დააჩქაროს? ეს გახლავთ შიდა დემოკრატიული რეფორმები და უსაფრთხოების სექტორის რეფორმა. ფიქრობ, ეს გაჟღერდა და რა ვიცი, არავის კითხვის ნიშნები არ აქვს ამასთან დაკავშირებით. იგივე რეფორმებია, რაც ევროკავშირის წევრობისთვის და ევროკავშირში მისაღებად შემდგომ ეტაპზეა გადასასვლელი, მათ შორის დეოლიგარქიზაცია, მათ შორის საკითხები, რომელიც დაკავშირებული არის აი ანტიდასავლური პროპაგანდისთან ბრძოლასთან, ასევე საკითხები, რომელიც დაკავშირებული ერთიანი საგარეო პოლიტიკაში თანხმედრასთან და ასევე საკითხები და მნიშვნელოვანი რეფორმები, რომლებიც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არის სამართლო რეფორმა, მაგრამ მე აქ დავამატებდი ასევე უსაფრთხოების სექტორის რეფორმას, რომელიც ნატოს კონტექსტში როცა ვსაუბრობ, ასევე მნიშვნელოვანია. ბიუჯეტის საკითხი, მე ვფიქრობ, ეს საკითხი დადგება, ახლა ასე წავედ ამ წუთას არ არის ამაზე საუბარი, მაგრამ ეს საერთაშორისო რაღაც კონტექსტში, მაგრამ მე ვფიქრობ, საქართველოსთვის ეს საკითხი უკვე ბოლო ჩემი აზრით 10 წელია სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია. ჩემი აზრით ის სამხედრო ბიუჯეტი, რომელიც საქართველოს ბოლო 10 წლის განმავლობაში აქვს და ყოველთვის, ესე იგი და მათ შორის წელსაც,
არა აბსოლუტურად არაადეკვატურად ასახავს ჩვენს თავდაცვით საჭიროებებს და ამ მიმართულებით ძალიან სერიოზული ნაბიჯებია გადასატმელი გაზრდის მიმართულებით. მე ვფიქრობ, რომ აქ ის ელემენტარული პირობებიც, რომელიც ნატოს აქვს, ის რომ ეს უნდა იყოს კლიანში და პროდუქტის 2% როგორც მინიმუმ და საქართველოს შემთხვევაში მე ვფიქრობ, უფრო მეტი უნდა იყოს. როგორც მინიმუმ 2.5% მაინც და მათ შორის ეს 20-20%-ზე მეტი თითქმის მე ვფიქრობ, რომ აუცილებელია, რომ იყოს შეერაგების მოდერნიზაციისთვის გამოყენება. ჩვენ აუცილებლად უნდა დავიწყოთ ზრუნვა ანტისარაკეტო სისტემებზე. ეს არ არის ფანტასტიკური ფასები. ეს არის ძვირი სიამოვნება, მაგრამ საქართველოს ბიუჯეტს ამის დაძლევა შეუძლია. და თუ ამას ჩვენ დავამატებთ მჭიდრო ურთიერთობას ნატოს ქვეყნებთან, საქართველოს ბიუჯეტს შეეხიდება ასევე, ან დაემატება, გააჩნია ხარ რა პოზიციას დავიკავებთ, როგორ თავდაცვის პოლიტიკას გავატარებთ, მათი დახმარებები, უსასყიდლოდ გადმოცემული სისტემები. ეს შესაძლებლობა არის და მიზანმიმართულად ამ შესაძლებლობის რეალიზება არ ხდება, ხო? თავისთავად რო არ ხდება, ეს ერთ-ერთი არის ნდობა თავისთავად, ნდობა გარკვეულწილად ეტაპობრივად იკარგებოდა არასერიოზული მიდგომების გამო და ეხლა უკვე მარტო ნდობაზე არ არის საუბარი, ეხლა ლაპარაკია იმაზე, რომ საქართველოს შეერაგებული ძალები არის ქართული ოცნების პოლიტიკის მსხვერპლი, ანუ დაზარალდა მისი განვითარება. საქართველოში იენს სტოლტენბერგი აზერბაიჯანიდან ჩამოვიდა ქვეყნიდან, რომელსაც ნატოში გაწევრიანების ამბიცია არ აქვს. ალიანსის გენერალური მდივნის რანგში პირველი ოფიციალური ვიზიტის ფარგლებში ბაქოში ნატოს გენმდივანი აზერბაიჯანის საგარეო და თავდაცვის მინისტრებს და პრეზიდენტ ილჰამ ალიევს შეხვდა. During many years of our discussions we always talked about occupation of Azerbaijani land by Armenia. მრავალი წლის განმავლობაში ჩვენი შეხვედრების დროს ყოველთვის ვსაუბრობდით სომხეთის მიერ აზერბაიჯანული მიწების ოკუპაციაზე, მაგრამ უკვე მესამე წელია საკითხები აღარ განიხილება, რადგან აზერბაიჯანმა აღადგინა საკუთარი ტერიტორიული მთლიანობა. ეს კარგი დემონსტრაციაა იმისა, თუ როგორ შეიძლება ხანგრძლივი კონფლიქტების გადაწყვეტა. დღეს ჩვენ სომხეთთან სამშვიდობო მოლაპარაკების აქტიურ ფაზაში ვართ. ბაქოსა და თბილისის შემდეგ კი იენს სტოლტენბერგმა კავკასიური ტურნე სომხეთში დაასრულა, ქვეყანაში, რომელიც რუსეთისგან დისტანცირებას და ალიანსთან დაახლოებას ახლა იწყებს. სომხეთის პრემიერმა ნიკოლ ფაშინიანმა ნატოს გენმდივანთან შეხვედრაზე სომხეთ-აზერბაიჯანის ურთიერთობა და სომხეთის არმიის რეფორმირების საკითხი განიხილა. აგანკალում ենք միջազգային հանրության, այդ թվում ՆԱՏՕ-ի հաստատակամ աջակցությունը։ Ճուն վելից საერთაշորիսու საზოგადოებისგან, მათ շորիս ՆԱՏՕ-სგან, Սոմխետ-Ադրբայջան շորիս სამშვიდობო პროცესის მუდმივ მხარდაჭერას, რომელიც ურთიერთ შეთანხმებულ პრინციპებზე, ძალის გამოუყენებლობასა და მუქარის არასრულობაზე იქნება დამყარებული. ამასთან, გენერალურ დივანთან საუბრის დროს განმიხილეს სომხეთის შეერაგებული ძალების სამხედრო რეფორმის თემა. მე ხაზი გაუსვი, რომ ეს პროცესი რომელიმე სახელმწიფოს წინააღმდეგ მიმართული არ იქნება. პირველი სამხრეთ კავკასიური ტურნეს დროს იენს სტოლტენბერგმა კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ ნატო ერთგული რჩება ბუქარესტის 2008 წლის სამიტის გადაწყვეტილების, რომ საქართველო აუცილებლად გახდება ალიანსის წევრი. ამასთან ნათელია, რომ შესაძლებლობების ამ ფანჯრის გაღება საქართველოსთვის დამოკიდებულია როგორც რეფორმების ტემპსა და თავისუფალ არჩევნებზე, ისე რუსეთ-უკრაინის ომის შედეგებზე.